Самегрело Земосваечи Мцеремитиан фермерта 2015 წლის საგაზაფხულოს სამუშაოების ხელშეწყობის პროექტის ფარგლებში სასოფლო სამეურნეო ხმისა და აგრობარათების დარიგება დაიწყო. ამ მიზნით დღეს ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობაში შეხვედრა გაიმართა, სადაც სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენელმა გიორგი მღებრიშვილმა მუნიციპალიტეტის გამგებლი წარმომადგენლებს ადმინისტრაციულ ერთეულებში პროექტის ფარგლებში მოქმედების ინსტრუქცია გააცნო. Мцеремитиан ფერმერთა 2015 წლის საგაზაფხულო სამუშაოების ხელშეწყობის პროექტი წელს 800,000 ფერმერი მიიღებს მონაწილეობას და მისი ბიუჯეტი 50 მილიონი ლარი იქნება. სამეგრელოში 99,437 მცირემიწიანი ფერმერი ისარგებლეს აღნიშნული ინიციატივით, ხოლო ზუგდიდში 27,000-ზე მეტი. პროექტის მიზანი სოფლის მეურნეობის აღორძინება და მცირემიწიან ფერმერთა ხელშეწყობა. ეს არის 2015 წლის სოფლის მეურნეობის ხელშეწყობის პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს ამ ფინანსის პროგრამას, რომელსაც ქვეყანა სამი წელია უკვე ახორციელებს წარმატებით და ეს არის 2015 წლის საგაზაფხულო სამუშაოებზე. მე სამი წელია მიმდინარეობს დაუმუშავებელი მიწები, რომლებიც წინა წლებში არ მუშავდებოდა, იმის 30% მიემატა აი ამ ფართობებს, დასამუშავებელ ფართობებს, შესაბამისად გაზრდილია მოსავლიანობა და მოსახლეობაში აი ამ პროგრამამ წინსვლა შეიტანა. დღეს გადაეცემა წმუნებულებს ბარათები, ხვალიდან, ორშაბათიდან უკვე დაიწყება ბარათების დარიგება, საგაზაფხულო სამუშაოების პროგრამის დაწყება სადღაც მარტის დასაწყისში, ჩამოა ტექნიკა და დაიწყება სამუშაოები. გასული წლებისგან განსხვავებით წელს ფერმერები დახმარებას შეცვლილი სახით მიიღებენ. კერძოდ ბენეფიციარები, რომლებსაც გააჩნიათ 0,25-დან 1,25 ჰექტარის ჩათვლის სახნავი მიწის ფართობი, მიიღებენ მხოლოდ ხვნის ბარათს 1 ჰექტარზე 140 ლარის გაანგარიშებით. ფერმერები, რომელთა საკუთრებაში აქვთ 0,25-მდე ჰექტარი მიწის ფართობი, წელს ისარგებლებენ 50 ლარიანი აგრობარათით. პროექტის ფარგლებში ბენეფიციარები მიიღებენ სუბსიდია სასოფლო სამეურნეო ბარათის ან აგრობარათის ზე დარიცხული ქულების სახით. აგრობარათის მიღება მოსარგებლეს ლიბერტი ბანკის საშუალებით შეიძლება. ხვნის და აგრობარათების დარიგება კი ორშაბათიდან დაიწყება. დღევანდელ შეხვედრას გუბერნატორის მოადგილე კობა ქანთარია, რეგიონული პროექტების მართვის სამსახური და გამგებლი წარმომადგენლები ადმინისტრაციულ ერთეულებში დაესწრნენ.